არა, არ ყოფილ ვარ არჩევნებზე. მიზეზი იმიტომ რომ მე მცხეთაში ვარ ჩაწერილი და ვერ წავედი უბრალოდ. დღეს არ ყოფილვარ არჩევნებზე, იმიტომ რომ ვისაც მივეცი ხმა, ის არიღებდა მონაწილეობას აქედან გამომდინარე, არჩევთვალე საჭირო წასულიყავ. ასე თუ რატო ვიყავ, ვირჩევი რომელიც მე მინდა. დასავლეთში ვარ ჩაწერილი და სამწუხაროდ ვერ მოახერხე წასვლა. მნიშვნელოვანია რომ იყოს ქვეყანაში სამართლიანი არჩევნები, რაც თავარია, უმთავრესია პირველ რიგში. მეორე ტური იყო არჩევნების და ჩემი მოქალაქეობრივი ვალი იყო რომ ხმა მიმეცა ჩემი სასურველი კანდიდატისთვის. დღეს არ ყოფილიყავ. ამიტომ რომ გონია რომ პირველ ტურში გაყავდა არჩევნები და ამიტომ პროტესტის ნიშნად არ წასულა დღეს.